მოგესალმებით. პატცემულო ტელემაყურებლებო და ასევე Facebook-ის მიმდევრებო პირდაპირ რეჟიმში. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ ამ ტიპის ბრიფინგებს, ეგრეთ წოდებულ Facebook Live-ს და დღეს სურს კიდევ ერთხელ მიმოვიხილოს სიტუაცია კორონავირუსულ ინფექციასთან დაკავშირებით გლობალურად, რეგიონალურად და ჩვენთან რა ღონისძიებები ხორციელდება და ასევე უპასუხო რიგ კითხვებს, რომელიც შემოდის ჩვენს PR დეპარტამენტში. კითხვები ძალიან ბევრია და რა თქმა უნდა ჩვენ პერიოდულად ამ კითხვებს ვპასუხობთ სხვადასხვა ფორმით და ვეცდები რომ დღესაც რამოდენიმე ასეთ დაჯგუფებული ტიპით კითხვებს უპასუხო. პირველ რიგში აღნიშნავ რომ დღეს ყველა მოისმინეთ პირდაპირ ეთერში ბატონი პრემიერ-მინისტრის ბრიფინგი, რომელმაც შეაჯამა ქვეყანაში მიმდინარე პროცესები კორონავირუსულ ინფექციასთან დაკავშირებით, როგორც ჯანდაცვის კუთხით, ისე ეკონომიკის კუთხით და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები იქნა მოსახლეობისადმი მიმართული. მე ამ შემთხვევაში შევეცდები დაავადებათა კონტროლის ცენტრის გადასახედიდან ის, რაც ჩვენს კომპეტენციაში გახლავთ, მოგახსენოთ ამ საკითხების შესახებ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დავიწყებ ეპიცსიტუაციის მიმოხილვით. ეპიცსიტუაცია პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ მთლიანად სოფლიოში მძიმდება, ისევე როგორც რეგიონში. მოგეხსენებათ, რომ უკვე ინფიცირებულთა რაოდენობა დღეს დილის მონაცემებით მიუახლოვდა 2 მილიონს და დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა უკვე, როდესაც ეს გადაცემა მიმდინარეობს, 2 მილიონამდეა ინფიცირებულთა რაოდენობა მთელ სოფლიოში. სამწუხაროდ არის 120,000-მდე გარდაცვალების შემთხვევა და ასევე დაახლოებით 458,000 გამოჯანმრთელებული უკვე ადამიანი, რომელიც დაუბრუნდნენ თავიანთ სახლებსა და სამუშაო ადგილებს. მოგესალმებით ეპიდაფეთქება, რომელიც დაიწყო ჩინეთში 31 დეკემბერს გასული წლისა, გავრცელდა მსოფლიოს ყველა თითქმის 210 ქვეყანაშია დღეს ინფექცია დაფიქსირებული და ჩინეთმა უკვე სადაც ყველაზე მეტად იყო ეპიდემია გავრცელებული, უკვე ჩამოინაცვლა მე-7 ადგილზე და ყველაზე მეტი დღეს 9 მილიონზე მეტი გახლავთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ინფიცირებული, ესპანეთში, შემდეგ იტალიაში, საფრანგეთში, გერმანიაში, გაერთიანებულ სამეფოში და შემდეგ მოდის ჩინეთი, ირანი, თურქეთი და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გარდა გავრცელებისა, რა თქმა უნდა, სიკვდილიანობის მაჩვენებელი პროცენტი. თუ ჩვენ თავიდან გახსოვთ იანვარში, თებერვალში საუბრობდით, რომ ინფექცია შედარებით სუბუქად მიმდინარეობს და სიკვდილიანობა მერყეობდა 1 და 2% შორის, დღეს ეს ციფრი შეცვლილია საგრძნობლად. გასაშუალებული მაჩვენებელი თითქმის 5%-ს მიუახლოვდა. ანუ დაავადება გარდა იმისა, რომ უფრო ვრცელდება, მძიმდება, ამავე დროს უფრო საშიში ხდება სიცოცხლისათვის. ეს გასათვალისწინებელი ფაქტია. რაც, რა თქმა უნდა, ჩვენ დამშვიდების საშუალებას არ გვაძლევს. განსაკუთრებით მაღალია სიკვდილიანობა იტალიაში დაახლოებით 13%, ესპანეთში დაახლოებით 10%, ასევე საფრანგეთში 10%, გაერთიანებულ სამეფოში 13%-მდე. განვითარებული ევროპიდან ყველაზე დაბალი ეს პროცენტი გახლავთ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში 2.46 და ასევე დაახლოებით 4%-ია ამერიკის შეერთებულ შტატებში. მნიშვნელოვნად იზამება ეპიცსიტუაცია ჩვენს ირგვლივ, ანუ იმ რეგიონში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. გარდა irānისა, სადაც ძალიან სერიოზული ეპიდემია,
ჩვენს უკვე მოსაზღვრე ქვეყნებში, რომელთაც ჩვენ უშუალოდ ვესაზღვრებით, სერიოზული ზრდა ახალი შემთხვევებისა და მთლიანად გავრცელების, განსაკუთრებით თურქეთში, სადაც უკვე 61,000 შემთხვევაა დაფიქსირებული, რუსეთში დაახლოებით 15,000-ზე მეტი და ასევე ჩვენს უშუალოდ მომიჯნავე სომხეთსა და აზერბაიჯანში, სადაც უკვე შემთხვევათა რაოდენობა გადააჭარბა 1000. დაახლოებით 3,000 ასევე უკრაინაში, ბელორუსში დაახლოებით ასევე 3,000, მოლდოვაში 1700, ყაზახეთში 1091 და ასე შემდეგ. ამ ფონზე თითქოს ჩვენ შედარებით მშვიდად გამოვიყურებით საქართველოს. იმიტომ რომ დღეს ჩვენ ლაბორატორიულად დაფიქსირებული გვაქვს 296 შემთხვევა იმ 5059 შესაძლო შემთხვევიდან, რომელიც ექვემდებარებოდა ღრმა ეპიდემიოლოგიურ გამოკვლევებსა და ასევე ლაბორატორიულ დადასტურებას. აქედან როგორც გითხარით, ამ 5000-დან დადასტურდა 296. და გუშინდელი დღე იყო, როცა ჩვენ პირველი ეგრეთ წოდებული ნახტომი დავაფიქსირეთ. ანუ გქონდა ერთდროულად 30 ახალი შემთხვევა. რაც ძალიან საყურადღებოა და ვიტყოდი საგანგაშო. იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ყოველდღურად გქონდა 5, 7, 10, ორჯერ იყო როდესაც დავაფიქსირეთ 18 შემთხვევა, ერთხელ 19, 24 საათის განმავლობაში, მაგრამ უკვე 30 ეს უკვე ძალიან ბევრის მანიშნებელია. და ეს 30 არის ძირითადად 12 კლასტერში, ანუ ჯგუფში ძირითადად. ესენი სხვადასხვა კლასტერებია, რომელიც მოსახლეობაში უკვე მე მგონი იციან, ეგრეთ წოდებული ირანის, იტალიური კლასტერი, ეროვნული ბანკის კლასტერი, მარნეულის კლასტერი, ქობულეთის კლასტერი და ასე და ასე შემდეგ. და სამწუხაროებში 10 ინფიცირებული მედიცინის მუშაკი გვყავს უკვე და დღეს დაგვიდასტურდა ასევე პირველი შემთხვევა უпростоრედ დღეს დილით სასულიერო პირში. ანუ შემთხვევები გახლავთ უკვე ყველა, ასე ვთქვათ, სოციალურ ფენაში ვირუსმა მოგეხსენებათ არ იცის ვინ არის, ეს გამოთქმა მე რამოდენიმეჯერ გავიმეორე, ვინ რომელი პროფესიის წარმომადგენელია, ვინ ვისი შვილია, ვინ ვისი მამა, ვინ რას მოგეხსენებათ ბრიტანეთში პრემიერ-მინისტრი დაინფიცირდა, ასევე გვაქვს სამეფო ოჯახის დაინფიცირების შემთხვევები სხვადასხვა ქვეყნებში, ისე რომ ვირუსი გლობალურად ცირკულირებს და ჯერჯერობით იცით რომ სამწუხაროდ არ არსებობს მისი მასთან რადიკალური ბრძოლის საშუალებები, ვაქცინა და ეტიოტროპული პრეპარატი, ანუ პრეპარატი, რომელიც უშუალოდ ვირუსზე მოქმედებს. ერთადერთი იარაღი ამ ვირუსთან ბრძოლის გახლავთ დღეს მისი ეპიდემიის შეკავება სოციალური დისტანცირების საშუალებით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სოციალური დისტანცირება და მისი ყველაზე კარგი ერთ-ერთი ინსტრუმენტი, ის რაც დღეს სლოგანად არის მთლიანად ჩვენს ქვეყანაში, დარჩი სახლში. ამაზე უკეთესი დღეს ამ ეტაპზე, სანამ ვაქცინა გაჩნდება, შეიქმნება, სანამ ახალი წამალი შეიქმნება, მანამდე ეპიდემიასთან ბრძოლის უკეთესი იარაღი არ არსებობს. და დაცვა ყველა იმ რეკომენდაციისა, რასაც მოსახლეობას აძლევს საქართველოს მთავრობა, ჯანდაცვის სფერო და თვითონ ჩვენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიც, რომ ხაზს უსვამ აი ეს მთავარი სლოგანები, დარჩი სახლში და სოციალური დისტანცირება, საერთო, ანუ საზოგადოებრივ და პირად ჰიგიენასთან ერთად გახლავთ ყველაზე მძლავრი იარაღი დღეს კორონავირუსული ინფექციის დამარცხებას. მე დარწმუნებული ვარ,
რომ ვაქცინა შეიქმნება, ამაზე დღეს დაახლოებით 30-დან 40-მდე ძალიან ცნობილი ჯგუფი მუშაობს. ამაყი ვარ იმით, რომ ერთ-ერთი ჯგუფში მუშაობს ქართველი, რომელიც ჩვენთან დაავადებათა კონტროლის ცენტრში მუშაობდა წლების განმავლობაში, ძალიან გამოჩენილი მეცნიერი, გიორგი ბაბუაძე. ის დღეს კანადაშია ერთ-ერთ ძალიან ძლიერ ჯგუფში, რომლებიც მუშაობენ ახალი გენერაციის ზოგადად ვაქცინებს და მათ შორის საინტერესო უკვე კვლევები აქვთ ამ კორონავირუსული ვაქცინის საწინააღმდეგოდ. ასევე დარწმუნებული ვარ, რომ შეიქმნება ვაქცინაზე უფრო ადრე ეთიოტროპული პრეპარატები, ახალი ან მიგნებული იქნება უკვე პრეპარატი, რომელსაც ხმარობთ და რომელსაც ექნება, ასე ვთქვათ, ეთიოტროპული მოქმედება პირდაპირ ვირუსზე. მაგრამ მანამდე ხაზს უსვავ, რომ ჩვენ არ შევიდეთ ისეთ სპირალში. საქართველოს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა. როგორშიც შევიდნენ ძალიან ბევრი ქვეყნები, რომელთაც არ ჩამოვთვლი მე და ის წამყვანი ევროპული ქვეყნები, რომელთაც ჩვენ სწორებას ვიღებთ ძალიან ბევრი მიმართულებით, იქნება ეს პოლიტიკური დემოკრატია, ეკონომიკა თუ სხვა, აუცილებელია კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ყველამ დავიცვათ ის რეკომენდაციები, რასაც იძლევა საქართველოს სახელმწიფო და ჯანდაცვის სფერო. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს წარმატებებიც, 68 ადამიანი გამოჯანმრთელდა, უკვე სამწუხაროდ გვაქვს 3 სიკვდილი და ვერ მოუარეთ იმ ხანდაზმულებს, რადგან იქ იყო ძალიან ძიმე გვერდითი, ასე ვთქვათ, თანხლები დაავადებები და ასევე სამწუხაროდ გვაქვს ინფიცირების 92 შემთხვევა საზღვარგარეთ ჩვენს თანამემამულეებში და ამ ინფორმაციას ჩვენ ვიღებთ ყოველდღიურად საგარეო საქმეთა სამინისტროდან და ასევე სამწუხაროდ 9 გარდაცვლილი ჩვენი თანამემამულე, რომლებიც ცხოვრობდნენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ ყველას, რომ ჯერჯერობით საქართველოში ყოველდღიურად ახალი შემთხვევები ინფექციისა იზრდება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დღეს გქონდა ჩვენ ნახტომი დილას, ანუ 24 საათის განმავლობაში, გუშინ უბრალოდ. დღეს რამოდენიმე ასეული ნიმუშია შემოსული ლუგარში, ბათუმში, ქუთაისში, სხვადასხვა 5 ლაბორატორიაში, სადაც დღეს ტესტირება მიმდინარეობს ქვეყანაში, PCR ტესტირება. და დარწმუნებული ვარ, რომ იქნება რიგი შემთხვევების, არ ვიცი ჯერ რამდენი დადებით. მაგრამ უკვე ეს 30 ნიშანია იმისა, რომ ჩვენ შიდა გავრცელება უკვე სერიოზული გვაქვს. აი ეს რაც გითხარით, თქვათ, იგივე სამედიცინო პერსონალის დაინფიცირება, იგივე სასულიერო პირის დაინფიცირება, იგივე სხვა შემთხვევები რაც გვაქვს ჩვენ უკვე, ბევრი გვაქვს უკვე სამწუხაროდ ასეთი, ანუ შიდა გავრცელების, ეს იმას ნიშნავს, რომ ინფექცია ტრიალებს მოსახლეობაში, შეიძლება ის ხანდახან უსიმპტომო ფორმით, თუმცა უსიმპტომო ფორმები შედარებით ბევრად ნაკლებია ვიდრე სიმპტომებიანი, ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ ისევ და ისევ მოსახლეობას, რომ პირველივე სიმპტომების დაწყების და ყველამ ვიცით ეს სიმპტომები, ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაძნელება, ყნოსვის დაკარგვა და კიდევ მრავალი სხვა, ყველასთვის ეს ცნობილია უკვე, რომ აუცილებელია, რომ მივმართოთ ექიმს და ვიმოქმედოთ მისი დანიშნულებისა და მისი რეკომენდაციების მიხედვით. საქართველოში ჩვენ ქვეყანამ და სახელმწიფომ ჩამოაყალიბა წყობრი სისტემა. ანუ ამ ხნის განმავლობაში, რაც ეს შეკავების პროცესი მიმდინარეობს და მიმდინარეობდა და ჯერ კიდევ მიმდინარეობს, ქვეყანაში ჩვენ სერიოზულად შევძელით, რომ ინფექციის გავრცელება შეგვეკავებინა. ხშირად არის ისმის კითხვა და ეს კითხვა ისმის, რომ აი 296 კი არა, არამედ 3-ჯერ, 4-ჯერ მეტია ქვეყანაში. ზოგიერთი ექსპერტი
ან ის ადამიანები, ვინც თავის თავს ექსპერტებს უწოდებენ, საუბრობენ ამ საკითხზე. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ არა ბატონებო, შეიძლება ეს იყოს რამოდენიმე ათეული, რომელიც ჯერ არ აიდენტიფიცირებულია, მაგრამ ესენი არ არიან ასეულები და ათასეულები გეტყვით. ანუ ეს არ არის ჯერადობით 296-ის მაგივრად, ვთქვათ, 3-ჯერ, 4-ჯერ 296 და შემიძლია ეს სრული პასუხისგებლობით გითხრათ. იმიტომ რომ ჩვენ ვაკონტროლებთ ეგრეთ წოდებულ სენტინელურ საიტებს გრიპის, ტესტავთ მათ, ვაკონტროლებთ საავადმყოფოში ცხელებით შესულ ადამიანებს, ტესტავთ მათ PCR-ით და ვიცით, ასევე გარკვეულად ვაკონტროლებთ, რა თქმა უნდა, კარანტინში მყოფ ადამიანებს, карантинიდან რამოდენიმე უკვე 2000-ზე მეტი ადამიანია გადაყვანილი შესაბამისი სიმპტომებით საავადმყოფოებში, იმიტომაც საკარანტინო ამ ორგანიზებულმა каранტინმა სერიოზული შედეგი მოგვცა ამ შეკავებაში, ისევე როგორც სხვა მთავარმა ღონისძიებებმა, რაც ქვეყანაში გეტყვით პირდაპირ, რომ დროულად გატარდა. ის ფრენების შეჩერება, ის სკოლების დაკეტვა, უმაღლესი სასწავლებლების სწავლის შეჩერება და ონლაინზე გადასვლა სკოლის თუ უმაღლესი სასწავლებლების მაღაზიების დაკეტვა. ანუ თავარი რაც არის, რომ თავის არიდება მაქსიმალურად თავის შეყრის ადგილებს. იმიტომაც გამოცხადდა ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა და ამან სერიოზული როლი ითამაშა, რომ ჩვენთან ჯერჯერობით დუნეთ მიდის ზრდა. თუმცა გუშინდელი სიგნალი უკვე სერიოზულია ნახტომი. ამიტომ ერთი წუთი ჩვენ მოდუნების უფლება არ გვაქვს და დამშვიდების უფლება. ვატყობ, რომ გუშინ წინ უკვე ქალაქში ისევ დადის ბევრი მანქანა, ისევ დიდი მოძრაობაა თბილისში. ადამიანები ისევ იკრიბებიან, ეს დაუშვებელია, ცეცხლს ეთამაშებით იცოდეთ. მომავალი 2-3 კვირა იქნება ძალიან მძიმე, პირდაპირ გეტყვით. იმიტომ რომ 300 რომ გადავცილდებით, სწრაფი მოსალოდნელია სწრაფი ზრდა იყოს კიდევ უფრო მეტად. ამის ნიშანი გუშინ მქონდა ჩვენ. ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან ბევრ უკვე უნივერსიტეტს და საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს სხვადასხვა მოდელირების ინსტრუმენტები, რომლებიც ახდენენ სხვადასხვა ქვეყნების. არც ერთ ქვეყანაში ის ერთი-ერთზე მოდელირება არ ემთხვევა რეალურ სიტუაციას. ჩვენ ბევრი გავაანალიზეთ და მათ შორის ერთ-ერთზე შევჩერდით, რომლის მიხედვითაც თუ ჩვენ მოვადუნეთ დღეს სოციალური დისტანცირების და არ დავიცავით საგანგებო მდგომარეობით განსაზღვრული რეგულაციები. იცოდეთ, რომ აპრილის ბოლოს მაისის პირველ დეკადაში რამოდენიმე ათასეული შემთხვევა გვექნება ქვეყანაში, რომლის მართვაც მოგესწრებათ რამოდენიმე ათასეულიდან იანგარიშეთ, რომ 20-30%-ს დაჭირდება ინტენსიური თერაპია და რეანიმაციული ღონისძიებები, რომელიც საკმაოდ მძიმე ტვირთი იქნება ჯანდაცვის სისტემისთვის და სამწუხაროდ გვექნება დანაკარგები. ამიტომ ყველაფერს ამას უნდა ძალიან სერიოზულად მოვეკიდოთ და გთხოვ საქართველოს მოსახლეობას, რომ დავიცვათ ყველა წესი, რასაც გვეუბნება სახელმწიფო. დარჩი სახლში, დაიცავი დისტანცია, კონდეს სოციალური დისტანცირება, არ შევიკრიბოთ 3 ადამიანზე მეტი, არ გავმართოთ დიდი კეიფები, ქორწილები შევიკავოთ თავი. რა თქმა უნდა, წუხრის სუფრა, რაც ვიცით საქართველოში, შევიკავოთ ამ ეტაპზე თავი. შევიკავოთ თავი ბევრი კიდევ სხვა ტრადიციული და იქნება ეს რელიგიური თუ არარელიგიური ღონისძიებებისგან. იცით, რომ ეს 2 კვირა უმნიშვნელოვანესია ქვეყანისთვის და ეს კითხვები ბევრი შემოდის დღეს Facebook-ზე. ეს გახლავთ, იცით, კვირას იქნება ჩვენი ყველაზე დიდი შობასთან ერთად საუფლო დღესასწაული ქვეყანაში, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, რომელსაც ყოველთვის ჩვენ ვზეიმობთ საქართველოში. ისევე როგორც მთელ მსოფლიოში აღდგომა აღინიშნება. იცით, რომ ბევრი კითხვა
შემოდის ამ საკითხთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა აღინიშნოს წელს. ამასთან დაკავშირებით არაფერი დასამალი არ არის, რომ მიმდინარეობდა და მიმდინარეობს და დღეს პრემიერმა განაცხადა ამის შესახებ კონსულტაციები საქართველოს ეკლესიასთან. საქართველოს ეკლესიასთან, რომელიც გახლავთ ყველაზე უფრო მაღალ რეიტინგული და ყველაზე უფრო აღიარებული საუკუნეების განმავლობაში ინსტიტუცია ქვეყანაში, რომელმაც გამოიარა 1000 წლეულები და ის მხოლოდ ხელს უწყობდა და უწყობს ერის განვითარებას, ერის ჯანმრთელობას, ერის განათლებას. ამიტომ ეს ორი კვირა ვნების და შემდეგ ბრწყინვალე შვიდეულის იქნება რთული, მაგრამ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, ეს სიტყვა დამკვიდრდა უკვე, კორონავირუსთან ერთად ცხოვრება. ეს ადვილად მოსავლელი დაავადება არ არის და არ იქნება. ამიტომ უნდა გავითავისოთ, რომ როგორ მოვიქცევით თითოეული ჩვენთაგანი ამ ორი კვირის განმავლობაში. როგორ თავს ავარიდებთ დიდ თავშეყრილობებს. იქნება ეს ოჯახებში, იქნება ეს ეკლესიებში, იქნება ეს სხვაგან სასაფლაოებზე. იმიტომ რომ ტრადიცია აღდგომის შემდეგ ორშაბათი და მთელი ბრწყინვალე შვიდეული ჩვენთან მართლმადიდებელ სამყაროში. კონსულტაციები დასამალი არ არის ეს საპატრიარქოსთან პირველი პირების მღვდელმთავრების ჩართვით მიმდინარეობდა და მიმდინარეობს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ოქროს შუალედი და კონსენსუსი გამოიძებნება, როგორც დღეს პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, რომ ეს ორი კვირა არ მიაყენებს ზიანს ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობას. არ იქნება ხელშემწყობი ქვეყანაში ფართო მასშტაბიანი ეპიდემიის დაწყების. მე როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრის თანამშრომელი და პრევენციული მედიცინის წარმომადგენელი ამ ეტაპზე და რაც მთავარია ექიმი მოგიწოდებთ ყველას, რომ დავიცვათ ყველა ის რეკომენდაცია, რასაც დღეს სახელმწიფო იძლევა. დღეს ჩვენ გვაქვს საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში, კანონით გამოცხადებული. ჩვენი ქვეყანა ვიბრძოდით დიდხანს, ხომ? რომ ყოფილიყო სამართლებრივი ქვეყანა. სამართლებრივი ქვეყანა, ჩემზე უკეთესად მოგეხსენებათ, გახლავთ ქვეყანა, რომელიც სადაც უზენაესი კანონია. ჩვენ ყველა კანონს ვემორჩილებით. ექიმი, იურისტი, მასწავლებელი, საეკლესიო მოღვაწე, ყველა. ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს მთავარი ფუნდამენტი, რომ კანონი უზენაესია. ამიტომ კანონი უნდა იქნეს დაცული. ამ ყოველთვის და განსაკუთრებით ამ პერიოდში, რომ როგორმე რბილად შედარებით რბილად გავიაროთ ეს 2-3 კვირა და ხას უსვავ, რომ ავწდეთ ფართო მასშტაბიან ეპიდემიას, რომ არ მივიღოთ ათასობით დაინფიცირებული, რომელთა, რა თქმა უნდა, ექიმები ყველაფერს აკეთებენ დღეს, რამოდენიმე უიმედო ავადმყოფი გადაარჩინეს და მადლობა ეკუთვნით მხოლოდ მას ამისთვის. მაგრამ ძალიან რთული იქნება, როცა ათასობით იქნება ეს ადამიანი. უკვე დაინფიცირებული, რომელთაც შესაბამისი მკურნალობა დაჭირდებათ. და ამის მთავარი იარაღი ხას უსვავ დღეს კიდევ და კიდევ ერთხელ. გახლავთ სოციალური დისტანცირება და ყველა იმ რეკომენდაციის დაცვა, რაც აუცილებელია.
ხშირად შემოდის კითხვები ისევ და ისევ ეგრეთ წოდებული აგრესიული და მასობრივი ტესტირების შესახებ. დიახ, სოციალური დისტანცირების შემდეგ დიახ, ტესტირება და აქტიური ადრეულ ეტაპზე იდენტიფიცირება ერთ-ერთი მთავარია COVID-19-თან ბრძოლაში. ყველა ქვეყანა დღეს ვინც ამას ახორციელებს და ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი დღეს გახლავთ ამისი კორეა და შემდგომ გახდა და დღეს ალბათ ყველაზე საუკეთესო მაგალითი გახლავთ გერმანია. 80-დან 90%-ს ამ ტესტირების ახორციელებს PCR-ზე დაყრდნობილი ტექნოლოგიებით. რასაც საქართველოს მისდევდა თავიდანვე. რა თქმა უნდა, ჩვენების მიხედვით და შეცვლილი ალგორითმი დღეს საჭიროა კონდეს სწრაფი ანტიგენზე დამყარებული ტესტიც და შემოსულია უკვე გარკვეული რაოდენობა ქვეყანაში მისი და ასევე ანტისხეულებზე დამყარებული ტესტი, რომელიც გარკვეული რაოდენობა არსებობს და ყოველდღიურად ეს მარაგები ქვეყანაში როგორც PCR-ის, ისე სწრაფი ტექნოლოგიების ივსება. ჩვენ დღეს მივიღეთ კიდევ ერთხელ დავალება პრემიერ-მინისტრისგან და ხვალ იქნება წარდგენილი საკოორდინაციო საბჭოზე მოსაზრება კიდევ უფრო მეტი გაფართოებისა ამ ოქროს სტანდარტის. ანუ როდის შეგვეძლება ყოველდღიურად ჩვენ ავიდეთ დაახლოებით 800,000 ტესტზე და შემდეგ დაახლოებით 100-1500 ტესტზე. დღეს 5 ლაბორატორია აწარმოებს ქვეყანაში PCR ტესტირებას და არის უკვე ამის შეფასება სიმძლავრეების ქვეყანაში არსებული კერძო თუ სახელმწიფო სხვა ლაბორატორიების იქ შესაბამისად დატრეინინგებული შტაფი, რომ ეს თანდათანობით ჩვენ ავიდეთ 15 ლაბორატორიამდე და ტესტების მარაგი ამ ეტაპზე იმ სიმძლავრეებისთვის, რასაც დღეს 5 ლაბორატორია მოიხმარს საკმარისია, ხვალზე, მაზეგ და გვაქვს ჩვენ ეს უკვე განრიგი, როგორ შეივსება ტესტების რაოდენობა, რაც შეიძლება ეს მასობრივად უფრო და გაფართოებულად იყოს. და შესაბამისად იმ ალგორითმის მიხედვით, ვისაც ეკუთვნის, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, დღეს ვისაც ეკუთვნის ალგორითმის მიხედვით ტესტირება და შემთხვევის განსაზღვრების მიხედვით, არც ერთ შემთხვევაში აქ უარი არ თქმულა. მაგრამ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ გაფართოებულ ტესტირებაზე, რა თქმა უნდა, აქ გვჭირდება მეტი ლაბორატორიული სიმძლავრეები PCR-თან მიმართებაში, ხოლო სწრაფი ტესტები ეს თვითონ კლინიკებმა უნდა აწარმოონ და ამ მიზნით პირველი, ასე ვთქვათ, ეშელონის ეგრეთ წოდებული COVID-ის სამკურნალო კლინიკა ქვეყანაში არის უკვე ახლა იდენტიფიცირებული და იდენტიფიცირებული 14 და 17 ეგრეთ წოდებული ცხელების კლინიკა, რომელიც ჩვენ შემოვიტანეთ ასეთი ახალი ცნება, ცხელების კლინიკები, სადაც ყველა ცხელებიანი ადამიანი მიდის და ეს ცხელების კლინიკაში 24 საათის განმავლობაში ეს მარნეულში გაიტესტა, ასე ვთქვათ, კარგად, მარნეულის კლასტერი როცა ჩამოყალიბდა ჯეოჰოსპიტალში და კარავში და შემდგომ განივცო უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით და როგორც გითხარით 17 ასეთი ცხელების კლინიკაა ჩამოყალიბებული და 14 COVID-ის სამკურნალო და ამავე დროს ცხელებისაც პარალელურად, სადაც 24 საათში ისინი ბინბმული არიან ლაბორატორიულ ქსელზე, დღეს 5 ლაბორატორიაზე და მომავალში ერთი კვირის განმავლობაში მიბმული იქნებიან 15 ლაბორატორიაზე და იქ 24 საათის განმავლობაში ჩატარდება PCR ტესტირება და 24 საათის განმავლობაში პაციენტი გადამისამართდება პასუხის შესაბამისად ან COVID-ის სამკურნალო, ან სხვა დაწესებულებაში. ეს ეგრეთ წოდებული ტრიაჟის მექანიზმი ქვეყანაში მუშაობს, ისევე როგორც უკვე პირველად ჯანდაცვაში მუშაობს 112-ის მექანიზმი და პირველად ჯანდაცვის ექიმების საკონსულტაციო მექანიზმი და როგორც გითხარით, შეკავების ფაზის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო,
რომ ჯანდაცვის სისტემა, ჰოსპიტალური თუ პირველადი ჯანდაცვის მომზადებულიყო უკეთესად და დახვედროდა, ვთქვათ, პირველ დიდ ტალღას უფრო მომზადებული. ტესტებთან დაკავშირებით თუ იქნება დამატებითი კითხვები და შემოვა Facebook-ზე ან ჩვენთან PR დეპარტამენტში სიამოვნებით უპასუხებ. ის დავკონკრეტდები ზოგიერთ კითხვაზე, რომელიც დღეს შემოსულია ჩვენთან და დაჯგუფებულია. როდესაც COVID ინფიცირებული გამოჯანმრთელდება და ზედიზად 2 ტესტი აღარ უფიქსირდება ინფექციის. მას ეძლევა ორკვირიანი თვითიზოლაციის რეკომენდაცია. რატომ მოქმედებს ეს წესი? არსებობს შესაძლებლობა, რომ ამ ორ კვირაში ისევ დაინფიცირდეს, თუ ეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციაა. გეტყვით პირდაპირ, რომ რეინფიცირების შემთხვევები ჩვენთან ჯერჯერობით არ ყოფილა. ეს გადატანილი ინფექცია, ანუ მორჩენილი ადამიანი, ვისაც ჭიანტის სხეულები უჩნდება სისხლში, ეს იცავს. რა პერიოდით ეს ჯერ არავინ არ იცის, იმიტომ რომ ახალია ისტორია ამ ვირუსის, თუმცა ის იცავს. ჩვენ, რა თქმა უნდა, მოქმედებთ სხვადასხვა ქვეყნების მაგალითებზე, რომელთაც უფრო უკვე დიდ მასალაზე აქვს ეს გამოცდილება და მათ შორის ამ შემთხვევაში ჩინეთთან ჩვენ რამოდენიმე უკვე 3 ტელეხიდი გქონდა საკონსულტაციო და ეს ორკვირიანი ეგრეთ წოდებული თვითიზოლაცია გამოჯანმრთელების შემდეგ, ანუ როცა ორჯერ ზედიზედ 24 საათში PCR უარყოფითია ადამიანთან და ის უნდა გაეწეროს, ისინი გადადიან თვითიზოლაციაში და 2 კვირის განმავლობაში მათ ვაკვირდებით. რეინფექცია ძალიან იშვიათია, იგივე მსოფლიო პრაქტიკით, მაგრამ არის ამის შემთხვევები და ეს თვითიზოლაცია, ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ ამ შემთხვევაში ჩინეთის მაგალითი, ვთქვათ, ინგლისს აქვს 1 კვირიდან 10 დღემდე. ანუ აქ ასეთი კაცრი რეკომენდაცია, იგივე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ამ ეტაპზე არ არის, ჩვენ ძირითადად ხელმძღვანელობთ ამ შემთხვევაში ყველაზე მეტი გამოცდილება, ვისაც ჰქონდა ჩინეთის მაგალითით. თუ არსებობს განახლებული პროგნოზი, როგორ შეიძლება განვითარდეს ინფექცია ქვეყანაში და ეპიდემია. ამის შესახებ მოგახსენეთ და გითხარით, რომ თუ ჩვენ არ მივყვებით ყველა იმ რეკომენდაციას, რასაც იძლევა სახელმწიფო დღეს და რასაც იძლევა ჯანდაცვის სექტორი და დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ასევე როგორც მისი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რა თქმა უნდა, არსებობს დიდი საშიშროება და ალბათობა ინფექციის ფართო მასშტაბიანი ხასიათის მიღების. და ეს შეიძლება გამოიხატოს, როგორც გითხარით, ათასებში. ხშირად ისმება კითხვა, პიკს როდის მივახცევთ, ეს არავინ არ იცის, რამოდენიმე ქვეყანამ უკვე 5 თუ 7 გადალახა ეგრეთ წოდებული პიკური პერიოდი, მაგრამ არ გამოირიცხება ასევე მეორე პიკები, რასაც მსოფლიო მეცნიერები ამაზე საუბრობენ სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან, რომ შეიძლება იყოს ზოგიერთი ქვეყნისთვის მეორე პიკიც. ამიტომ არის, რომ იგივე ჩინეთში მკაცრი ღონისძიებები, მიუხედავად იმისა, რომ მათ უკვე ერთეული ახალი შემთხვევები აქვს ყოველდღურად, კაცრი ღონისძიებები ჯერჯერობით რჩება და ძალიან თანდათანობით ხდება ამ კაცრი ღონისძიებების მოშვება. თუმცა მათ მთელი რიგი ეკონომიკური დარგები უკვე ამუშავეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვისაც და ამაზე პრემიერ-მინისტრმა დღეს ისაუბრა, რომ თუ ჩვენ რამდენადაც კონტროლირებაც გავხდით ინფექციას, დღეს კონტროლირებადია ის და შევინარჩუნებთ კონტროლირებადობას ინფექციის, მაშინ უფრო სწრაფად გაიხსნება ბიზნესი, სწრაფად ისევ აღდგება სამუშაო ადგილები, მეტი შემოსავლები ადამიანებს და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ადამიანთა ჯანმრთელობის დაცვა. ზოგადი რეკომენდაციები, მათ შორის მედპერსონალის. ზოგად რეკომენდაციებზე ბევრი ვისაუბრე და მინდა ვთხოვოთ ძალიან ჩემს კოლეგებს.
ექიმებს, ექთნებს, უმცროს სამედიცინო პერსონალს. ჩვენ გვაქვს უკვე რამოდენიმე შემთხვევა 10 გეტყვით სამედიცინო პერსონალის დაინფიცირების. იყო ეს კლინიკებში, იყო სასწრაფოზე, იყო ამბულატორიებში. ამიტომ ერთადერთი პრევენციული საშუალება ამისა გახლავთ ინფექციის კონტროლის ღონისძიებების დაცვა. ინფექციის კონტროლის გაიდლაინი, რომელიც შემუშავებულია დაავადებათა კონტროლის ცენტრში დამტკიცებული ჯანმრთელობის სამინისტროს მიერ არის ყველას ვებგვერდზე. მითითებები ინფექციის კონტროლთან დაკავშირებით და რეკომენდაციები სამედიცინო დაწესებულებებში, არასამედიცინო დაწესებულებებში, ყველაფერი ეს აღარც მახსოვს მე ხა დაახლოებით რამოდენიმე 20-ეული მეთოდური რეკომენდაციაა შემუშავებული ჩვენთან, რომლებიც ვებგვერდზე დევს და შეგიძლიათ აუცილებელია რომ ამას გავეცნოთ. მე ჩვენს პიართან მოვილაპარაკეთ და გარკვეული პერიოდულობით არ არის საჭირო რომ სულ მე ვიყო ეთერში და ჩვენი ძალიან ღირსეული და ძალიან დამსახურებული და მცოდნე ადამიანები პერიოდულობით სხვადასხვა თემატიკაზე ასეთ ლაივ რეჟიმში მოგაწვდიან კიდევ ერთხელ ამ რეკომენდაციებს, იმიტომ რომ ვებს ხშირად ბევრი არ სტუმრობს, უფრო ტელესივრცეს და Facebook სტუმრობენ დღეს ჩვენი მოსახლეობა და ამიტომ საჭიროდ ჩაითვალა რომ ეს რეკომენდაციები სულ უფრო და უფრო ხშირად შევახსენოთ ადამიანებს. ვართ თუ არა პიკში და რა ახალი რეკომენდაციებია ასეთი კითხვაა. ჯერ ჩვენ პიკში არა ვართ, პიკი წინ გველის და პიკი შეიძლება იყოს გეტყვით. კეთილსაიმედო იმ შემთხვევაში თუ დავიცავთ ყველა რეკომენდაციას დარჩი სახლში, დაიცავით სოციალური დისტანცირება, არ გამართოთ დიდი თავყრილობები. ამ 2 კვირის განმავლობაში მოუფრთხილდეთ ყველაფერს, რაც ამისთვის აუცილებელია. სადაც ნაკლებად ვესტუმროთ ამ პერიოდში. რა თქმა უნდა, არ უნდა დაირღვეს კანონი, მაგრამ იგივე წირვალოცებებზე შემიძლია მივმართოთ ჩემს მოსახლეობას, რომ ვიყოთ ნაკლებად აქტიური ამ ხნის განმავლობაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ წყინვალეშვიდეულის დროს ყველას გვინდა ჩვენს მიცვალებულებთან მისვლა საფლავზე კვერცხის გაგორება თუ ერთი ჭიქის დალევა, ეს ჩვენი ტრადიცია, მაგრამ იქნებ წელს თავი შევიკავოთ ამ ტრადიციისგან. იქნებ წელს ოჯახიდან თითო ადამიანი გავიდეს სასაფლაოზე, ისიც რა თქმა უნდა იმ პერიოდში, როდესაც საგანგებო მდგომარეობა არ იქნება. წელს ღონისძიებები იქნება გატარებული, რომ გართულდება ტრანსპორტის მოძრაობა. ეს რეკომენდაციაც იყო გაჟღერებული დღეს ვფიქრობ. ამიტომ ამ 2 კვირის განმავლობაში კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ. ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ჩვენ პიკში არ შევიდეთ. აპრილის ბოლოს, მაისის პირველ დეკადაში. და თუ ამას განვახორციელებთ, ეს პიკი იქნება შედარებით დაბალი და არ იქნება 1000-ები მაშინ. და კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, თუ 1000-ები იქნა, რთულად გადასატანი იქნება ეს. კითხვა ასეთი, რომ რეზუს უარყოფითი COVID-19 Facebook-ზე დიდი ხანია ვრცელდება ნიუსები, რომ რეზუს უარყოფითი სისხლის მქონე ადამიანებს თითქოს არ ემართებათ ახალი კორონავირუსი. დღეს იცით, რომ ძალიან ბევრი ინფორმაციები ვრცელდება, იგივე რომ BCG ვაქცინა იცავს ადამიანებს. ვინც BCG-ზე აცრილი ვართ ჩვენ, რომ არ დაგვემართება თითქოს. რომ იყო ასეთი ამერიკელი პედიატრის ასევე ინფორმაცია, რომ MMR-ის სადაც შედის თქვათ წითელა და კომპონენტი, რომ ის იცავს თითქოს განსაკუთრებით წითურას კომპონენტი, მაგრამ ჯერჯერობით ამ ფაქტების, როგორც ახლა რეზულტზე მეკითხებიან, მეცნიერული დასაბუთება არ არსებობს. ამიტომ ვერ გეტყვით მე, რომ თქვათ ეს 100-ია. ჩვენ ყოველთვის ექიმები ვსჯელობთ ეგრეთ წოდებული მტკიცებულებაზე დაფუძნებული ფაქტებით მედიცინაში. და მტკიცებულებაზე დაფუძნება ეს არის მეცნიერული კვლევების შედეგი. ამიტომ ამ საკითხებზე ჯერ მეცნიერული კვლევები არ არის ჩატარებული და ამიტომ მტკიცებულებაზე დაფუძნებული ინფორმაცია არ გახლავთ.
იყო მოსაზრება, რომ ახალი კორონავირუსი ბავშვებს არ ემართებათ, თუმცა საქართველოში სხვა რეალობა დგას. ნიშნავს თუ არა, რომ ვირუსმა მუტაცია განიცადა და ის ბავშვებისთვისაც საშიშია. კორონავირუსი პირდაპირ გეტყვით, რომ ყველასთვის საშიშია. ბავშვებსაც ემართებათ ის, ჩვენთან არის ამ 296-დან 14 წლამდე ყავს 16 ინფიცირებული, მაგრამ დამამშვიდებელი გახლავთ ის, რომ ბავშვებში არა მარტო ჩვენთან, არამედ ზოგადად ის მიმდინარეობს შედარებით მსუბუქად. მთელ მსოფლიოში ლეტალობის შემთხვევა სულ იყო ერთ ხელის თითებზე ჩამოსათვლელი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს დამშვიდების საფუძველს არ იძლევა, იმიტომ რომ ბავშვი როცა ინფიცირდება, ის ხდება გადამდები თავისი ოჯახის წევრებისთვის. ამიტომ გვაქვს ჩვენ ახლა კლასტერები, სადაც ძირითადად საოჯახო კლასტერებია. ესენი ან სამუშაო ადგილთან დაკავშირებული კლასტერები და ბავშვმა ძალიან ადვილად შეიძლება გადასდოს მის ბებია ბაბუას და სამწუხაროდ როგორც იცით, ბებია ბაბუები და ხანდაზმული ადამიანები მიეკუთვნებიან ყველაზე უფრო მოწყვლად ფენას ამ ვირუსისთვის და სწორედ ის სამი ამ ეტაპზე გარდაცვალების შემთხვევა საქართველოში რაც გვაქვს, ყველა შემთხვევა არის ხანდაზმულობის ასაკში და ამავე დროს დაკავშირებული თანმხლებ მძიმე ქრონიკულ დაავადებებთან. რამდენად რეკომენდირებულია მაღაზიაში ნავაჭრი დაისპირტოს სახლში მიტანისას. ბევრი ადამიანი აკეთებს ასე. რამდენად არის რისკი ვირუსი გადაგედოს იმ პროდუქტით, რომელიც მაღაზიაშია. როგორც ხშირად გაჟღერდა ეს, იცით, რომ კორონავირუსი არის წვეთოვანი ინფექცია. ანუ ის გადაეცემა წვეთების სახით, როდესაც ხველების დროს, დაცემინების დროს თუ ინფიცირებული ადამიანი აცემინებს ახველებს და ახლოს არის დაახლოებით მეტრანახევრით 2 მეტრზე ახლოს ადამიანი, მას შეიძლება ეს წვეთი მოხდეს და გადაედოს. ასევე ის გადადის დაბინძურებული საგნებით. და ამიტომაც ვამბობთ, ჩვენ პირადი და საზოგადოებრივი ჰიგიენა ერთ-ერთი მთავარი იარაღი ამ ინფექციასთან ბრძოლის. ამიტომ არის კარგი, რომ დღეს ყველა დიდ დაწესებულებაში, სადაც შედიხართ, ჩამოყალიბდა ტრადიცია, უკვე კულტურა, ეგრეთ წოდებული სადეზინფექციო საშუალებებით ხელების დამუშავების. ეს ძალიან კარგია და ეს არ უნდა შეწყდეს, იმიტომ რომ ეს კორონავირუსი რო გადაივლის, ეს გამოგვადგება ჩვენ სხვა ინფექციების კონტროლისას, იქნება ეს გრიპი, სხვა რესპირაციული ინფექციები, სადაც ასევე ხშირად შეიძლება დაბინძურებული ხელებით სხვადასხვა ინფექციები გადავიტანოთ. ამიტომ ეს კითხვა მაღაზიიდან შემოსული გარკვეულად რელევანტურია იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ პროდუქტი, რა თქმა უნდა, რომ შემოგაქვთ სახლში ის უნდა ირეცხებოდეს, ხო? ზოგი იმდუღრება, ზოგი ირეცხება და გარეცხვის შემდეგ, რა თქმა უნდა, თუ არსებობს იქ სადმე ვირუსი, ის და თავისთავად დაუმუშავებელ პროდუქტს არ მიირთმევთ, ხო? და თერმული დამუშავების შემდეგ ის უკვე საშიში არ არის. ამიტომ ხაზს უსვამ ისევ და ისევ ეს პირადი და საზოგადოებრივი ჰიგიენის დაცვა, ჩვენი პირადი, თუ სახლებში, თუ მაღაზიებში, წინაპირობაა იმისა, რომ ინფექცია არ გავრცელდება. დაახლოებით აი ეს კითხვები იყო დღეს შემოსული ჩვენთან. მე კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ამ live Facebook ჩარტისთვის, ყურადღებისთვის, იმ დიდი ყურადღებისთვის, რაც დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიმართ და ჯანდაცვის სფეროს და ზოგადად ექიმების მიმართ იჩენთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა დღეს წინა ხაზზე ვართ და ძალიან ბევრია დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად ჩვენს რეკომენდაციებს მიყვება მოსახლეობა. და ხაზს უსვავ კიდევ ერთხელ და ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ მთავარი იარაღი ეს გახლავთ სოციალური დისტანცირება
რომ მთავარი სლოგანი ეს გახლავთ დარჩი სახლში და მთავარი გახლავთ ის რომ ამ 2 კვირის განმავლობაში ვიყოთ განსაკუთრებით ფრთხილად და დავიცვათ ყველა ის კანონით საგანგებო მდგომარეობის შესახებ განსაზღვრული მითითებები და რეკომენდაციები და მაქსიმალურად ვიყოთ ამ 2 კვირის განმავლობაში ვნების კვირასა და დიდი შვიდეულის კვირაში ნაკლებად აქტიური საზოგადოებრივად. ყველას ვთხოვ რომ ნაკლები შეკრება ოჯახებში, ნაკლები გასვლა სასაფლაოებზე, ნაკლები ყოფნა ეკლესიაში და დაცვა იმ რეკომენდაციების, რაც მუდმივად ჟღერდება და კიდევ დღეს, ხვალ, ზეგ, მაზეგ და ასე შემდეგ კიდევ უფრო ხშირად გაჟღერდება.